32-იანი დუმილი დარღვეულია, გიორგი გახარიან პოლიტიკიდან წასვლის შემდეგ პირველი კომენტარი გააკეთა. ექს-პრემიერის განმარტებით არსაც წასვლას აპირებს და უახლოეს მომავალში სამომავლო გეგმებს და საზოგადოებას გააცნობს. მისივე თქმით, იგი დღის წესრიგს მიჰყვება და ყველა არსებულ კითხვას პასუხი მალე გაეცემა. მთავრობის ყოფილმა მეთაურმა გადაწყვეტილება სოციალურ ქსელშიც დაადასტურა. ფაქტს შეფასებები მოჰყვა მართველ გუნდსა და ოპოზიციაში. მე მიიღე გადაწყვეტილება გადავდგე დაკავებული თანამდებობიდან. Ამ განცხადებიდან ზუსტად ერთი თვე გავიდა. მთავრობის მეთაურის პოსტიდან ხმაურით წასვლის შემდეგ ექს-პრემიერი დღეს პირდაპირ ამბობს, რომ არსად წასულა და პოლიტიკაში რჩება. როდის ან რაფორმით დაბრუნდება არ უთქვამს, თუმცა დაანონსა, რომ გეგმებს მალე გაასაჯაროებს. მიხედავთ იმისა, რომ უამრავი სხვადასხვა ჭორი დადიოდა. არსად წასვლას არ ვაპირებ, ერთი. უფრო მეტიც, არც პოლიტიკიდან არ წავალ. Реалурат гегмепс მიყვებით ჩვენს დღის წესრიგს რაც მოგცემს იმის შესაძლებლობას და საშუალებას რომ უახლოეს პერიოდში ყველაფერი დეტალურად გაგიზიაროთ და მოგიყვეთ. მედიასთან გაკეთებული ეს განცხადება გახარიამ რამდენიმე წუთში სოციალურ ქსელშიც გამოიმეორა. ოცნების ყოფილმა პრემიერმა დაბრუნებისთვის მზადება ამ Facebook პოსტით ოფიციალურად დაიწყო. გიორგი გახარიას დღევანდელი გამოჩენა საინტერესო იმ გარემოებითაც აღმოჩნდა, რომ მის საცხოვრებელ სახლში სტუმრად ოცნების მოქმედი დებუტატი მიხეილ დაუშვილიც იმყოფებოდა, თუმცა რა მიზეზით უცნობია. ბატონ მიხეილ დაუშვილი საკმაოდ დიდი ხნის მანძილზე თანამშრომლობდა ბატონ გიორგ გახარიასთან, ერთად მუშაობდნენ პრემიერის ადმინისტრაციაში, მის გუნდში მოიაზრებოდა შესაბამისად. ეს არის ალბათ მიზეზი, ეს ურთიერთობები, რომელიც მათ დღემდე შემორჩა. ქართულ ოცნებაში გიორგი გახარიას გააქტიურებას მიესალმებიან, თუმცა ამბობენ, რომ ეს ოცნების გუნდის ერთიანობაზე გავლენას ვერ მოახდენს. უმრავლესობის წევრების აზრით გახარია პოლიტიკაში ის კონსტრუქციული ოპოზიცია იქნება, რომელიც დღეს ქვეყანას ასე ძალიან აკლია. ჩემთვის საინტერესო იქნება პირადად თუ შეგნიბდო, რომ ძალიან გამოცდილი პრემიერი იყო, ძალიან ბევრი გააკეთა ჩვენი ქვეყნისთვის. Политикури кризисис фонзе Иванишвилма политикури тамашები დაიწყო. ასე ეხმაურებიან ოპოზიციაში ექს-პრემიერის შესაძლო დაბრუნებას. ამბობენ, რომ ამგზით ივანიშვილი რეალური ოპოზიციის გაქრობას ცდილობს. ხელისუფლების ოპონენტები დარწმუნებულები არიან, რომ თუ გადამდგარი პრემიერი პოლიტიკაში მართლაც დაბრუნდება, ეს პირველ რიგში ქართული ოცნების რეიტინგზე აისახება. ყველა საკს უფლება, რომ რა თქმა უნდა პოლიტიკაში იყოს, უბრალოდ თავარი კითხვები არის, რა არის მისი ამოცანები. ასევე თავარი კითხვა არის ის პასუხისგებლობები, რომელიც ვერსად ვერ გაიქცევა. დაწყებული არის 20 ივნისიდან ზვიადრატიანის საქმინა და ბევრი სხვა ძიმე საქმინა, რომელიც მას უკავშირდება. მგონი ერთ-ერთი შემთხვევა, როდესაც მას ვეთანხმები, გახარიამ თქვა, რომ ბევრი კითხვის ნიშანს უნდა გაეცესო პასუხიო და მეც მათ რიცხვში ვარ, ვინც ელოდება ძალიან ბევრი კითხვისთვის პასუხის გაცემას გახარიას მხრიდან. უფრო ნიჭიერი ხალხით დაკომპლექტებული ახალი ძალა გაჩნდება და ამას აჩვენებს საზოგადოებას, რომ უფრო კარგად შეუძლია ქვეყანას ორი მიმართულებით ატაროს. იქნება თუ არა გიორგი გახარია იმ მესამე ძალის სათავეში, რომელზეც ბიძინა ივანიშვილი ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ საუბრობდა. ექსპერტები ვარაუდობენ, რომ გახარიას და მისი გუნდის მიზანი სწორედ იმ ადამიანების გულის მოგება იქნება, რომლებიც ორ დომინანტ პოლიტიკურ პარტიას უკვე დიდი ხანია ბოიკოტს უცხადებენ. მეორედ მოსვლა მოდაშია ქართულ პოლიტიკაში, ოღონდ კითხვა რამდენად წარმატებული იქნება მისი მეორედ მოსვლა. ქართულ ოცნებას, ნუ თუ არ გაუნახევრდება ელექტორატი, მინიმუმ მესამედი ქართული ელექტორატის გახარიასკენ წავა. ყოფილი პრემიერის მიერ დღეს გაკეთებული ხმაურიანი განცხადება განსაკუთრებით საყურადღებო აღმოჩნდა იმ ადამიანებისთვის, ვინც 20 ივნისის ღამეს რუსულ ოკუპაციას აპროტესტებდა. გიორგი გახარიას წასვლაც იყო ისეთივე პოლიტიკური თამაში, როგორც არის მისი მოსვლაც. არავის არ ჯერა მისი დამოუკიდებელი მოთამაშეობის, არავის ჯერა იმას, რომ ამ ადამიანს გააჩნია ღირსება, თავისუფლება, პრინციპები, მორალი, რადგან თუ ეს ყველა თვისება, რაც ახლა მე ჩამოთვალე, მართლა აქვს ამ ადამიანს, მაშინ წასვლის გადაწყვეტილება უნდა მიიღო 20 ივნისის ღამეს. წასვლის გადაწყვეტილება უნდა მიიღო მაშინ, როდესაც მოახდინეს მალხას მაჩალიკაშვილის უდანაშაულო შვილის ლიკვიდაცია. გიორგი გახარია თანამდებობა 18 თებერვალს მას შემდეგ დატოვა, რაც სასამართლომ ნიკა მელიას დაკავების ნებართვა გასცა. გახარია ამნაბიჯით ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის ლიდერის დაკავება გაადავა და თავად პოლიტიკური ველიდან გავიდა. მედიაში გავრცელებული ინფორმაციით უახლოეს პერიოდში გახარიას გუნდს ქართული ოცნების ის წევრები შეუერთდებიან, რომლებიც პარლამენტში მისი კოტით მოხვდნენ.